მოგესალმებით ხოლავს, ბრუნდები ჯეტია ხუთის მორიგი ეპიზოდით, სადაც უნდა გადავიდეთ. მანქანების შოურუმზე მოვიპაროთ როგორმე ოქროს მანქანები და წავიყვანოთ ერთ-ერთ ჩვენს მიერ მომზადებულ, ესე რომ ვთქვათ, გზაზე, სადაც უნდა გავტესოთ თუ რამდენად შორს გადახდება ესა თუ ის მანქანა რა. ესეთი რაღაცა გამოგვია რა, თუ კი გამომივიდა რა თქმა უნდა, აქ რა ხდება. 2430 ღირსა ეს სახლი. Uçsa kuyruğuna şey yapayım, şöyle yeri pası yarım benim bana. Çağırdı tekla oğun, onu da gadağı videom, udapnudan, ha, udapnu simena. Verim o başı oraya, Trevor'i. İğiz, bu bara ve hemen kanası. Ay, mağı çağırdı sami. Ez musik gibi yar günde. Ha, ten de var ha, nenele dayı çıraba iş şovurum iç. Ez mekana gidiyor, ağı bedure bağ. Nenele dayı çıraba şovurum iç, çöğen, raçiyle bağ. Ხილად უნდა წამოვიყვანოთ იქიდან ის მანქანები და გზაში არ უნდა დავანდრიოთ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უნდა მივიყვანო როგორმე ჩემს მიერ აწყობილ ტრამპლინამდე. ეს აქ რა შევა? ანუ არ აქვს შეიძლება წავიდეთ, ახლა გადავიდეთ ქალაქში. მოვედით მეგობრებო დანიშნულების ადგილას, იქ არის მანქანების შოურუმი რა. და იქიდან უნდა წამოვიყვანოთ ახლა ჩვენ ის მანქანები. Ну, რამდენი მანქანა არის დაახლოებით? 4 უნდა იყოს სავარაუდოდ, თუ არ მეშლება. თავიდან ბოლომდე ოქროს მანქანები არის და რა თქმა უნდა შიგნით ადამიანები არიან, ახლა დაუკვირდეთ. მე მედია ეს არ დამინახავს ახლა. რა შვებიან აბა? ეს გიტარას რო უკრავს რაგაცია. აი და ჟიგარიდანაც რო უყურებენ. ისეთი მანქანები, აი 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 მანქანებიც გამოჩნდა. დავისი ისეთი გოგოები ხოლიო და ჟე აი ბიზნესმენები. ეს გიტარას რატო უკრავს? აქეთ რა ხდება? ეს რაღაცებს ასწორებს მე მგონი იქ ხო? ეი რაღაცა საკეთებს ახეთ. ლოგოს საკეთებს. მაგრამ კიდე იქნებია რა თქმა უნდა სხვა ადამიანებიც. და ჩავედით ახლა ჩვენ ნენელა ქვემოთ, რა იქნება? ჩავარდება საუბრობ? არა, არ ჩავარდა. ჩამოხდა. და დაუგვირდით ცოტა უფრო ახლოდან იქ აურობასა თან დავიწყოთ მანქანების მოპარვა. მანქანების იქიდან გამოყვანან და გადავიყვანოთ შემდეგ ჩვენ სატესტო ადგილებში და ვნახოთ რომელი მანქანა იქნება უგეთესი. ეს რა არის? აა, მუშაობა შეიძლება აქ? ო, რა ინჟინერი რო გავდი, არაცა ეგეთი. ეგ შეიძლება. კაი, მოდი ცოტა უფრო მეორე ხარისხოვანი გზიდან გადავალ, ეს აგ რაშება. შენთან არანაირი პრობლემა არ აქვს, არც მე ძმაო, არც მე. აი, კიდე შევიდეთ ახლა ჩვენ. ცოტა უფრო შორიდან დავკვირდეთ რა, თორე ესეთი ბინძური დასაცველი და რაღაცით არ შემიშვებენ რა. აი, ისე რომ მივიდეთ. აჰა, ნუ ეს ყვითელი ჯართი ვისი არის, არ ვიცი, სავარაუდოდ ფრანკლინის თუ მაიგლიშვილის უნდა იყოს. მაგრამ აი ესეთი შოურუმი არის რა. დავდგით აბა. ეს რა ფულებია ბიჭო, აქ დალაგებული ნახით. ძალიან ბევრი ფულია იმენა. რა გავაკეთო ეხა? ესე უნდა დავხოცო სავარაუდოდ და ისე უნდა წამოიღონო ეს მანქანები. კაი, ნუ მოდი ისე შევიდეთ. დავათვალიეროთ რა ხდება. ეს ფულები იმენა ნახეთ. ეს მანქანა აქ რა შუაშია, ნაღბლა ვიცი. ესენი მაყურებლები რა, აქ პირდაპირ მოწევა შეიძლება, კაცო და ყველაფერი. ეს ფოტოგრაფი. აგე მეორე ფოტოგრაფი ოღონდ ტელეფონით იღებს ყველაფერს. ბიზნესმენები ესენი კიდე გოგონები აქ, ერთი დაჟებს სუქანი ქალიც დაუგენებიათ. ყველანაირი მანქანაა მე მგონი. აჰა, ჯერჯერობით არავინ არ მაგდებს გარეთა. ცოტა უფრო ახლოდან რომ ნახოთ ესენი არა რა ვიძია ბიჭო, ნახეთ მანქანა. აგერ ეს ნუ უფრო მოყვითალო ფერი არის ეს ვიდრე ოქროს ფერი, მაგრამ ალბათ ეგრეა რა, მოოქროვილი ან რაღაცა ეგეთი იქნება. ზენტორნო ოქროსი. და ის კიდე ნაღბლა ვიცი რა მანქანა არის, მაგრამ ესიც მაგრად გამოიყურება. რა გავაკეთო ეხა? რანაირად დავტყდეთ აქიდან? ნუ მოდი უბრალოდ ჩავჯდები ეხა მე ამ მანქანაში, გაიწი ეხა ბატონო. და წავედით. ოპა, იქ ატყდა მე მგონი ბუნდი უკვე. ეს მუსიკები არ გვინდა, პროსა აქიდან გავიქცეთ, ეხა რა სავარია. აქიდან უნდა გავიქცე.
Au, davam truye indim goni gizashi kho? Ara. Ar daindrobi umrot, ai. Sisxli aqs, matshebuli da vsyo. Eti isiti araferi, kai, tsavet ekha. Tramblinebtan gadavidet. Vsyo, nu mogle damovedit. Da qvelanairi davrkolobisatvis mza davart ekha, tsavedit. Au, ras adebinebs, bicho nakhet ak. Sanu magari makhana gamodga mengoni. Davay, ramdeni ihne baba, maksimum sisrafe vegar vimorchileb. Tu ara momtrialti sagasa zan magari ikneba. Au es meore tramblini gvoks azia kide? Orivedan unda gametes amara. Kai, nu modi jera es nakhot, roguri shedegi ikneba. Zan magari shedegia memgoni. Ai shemdegze unda tsalot ai tramblini. Ori makana ik, ori makana ak. Nu nakhot ra gamova. Ara amit უკვე მაგარი შედეგი დავდეთ, რავი. საღოლი მენა მანქანას. Ну, კი, დაიჭეჭყა ეხა, მაგრამ საბურავები მწოფში არის, მე მგონი. კი. А, ჩაულებრიოთ გაივლის. Ну, ამის გასწორება კიდე შეიძლება. Именно ძალიან მაგარი ვიძი არის მანქანა. Урасород იყო, გარგვიძე იყო, მაგრამ ეხლა ცოტა დაინიცა. Кай, წავედით ეხლა წამოვიყვანოთ იქიდან მეორე მანქანა. Da davrunet isev zemot. Aha, moved isev akamde da ekha iaragi unda gadavataro tsanairat ar gamoomara. Arotaris bicho tqias. Ai unda daverio ra, shigint unda shevide da isev unda daverio amat. Al vobshe modi gazi gaumshot, qvelaze magari. Aba hey bichebo. Ha, izrajan da bao. ცოტა ხანში გაიგებთ კაცო. ისეთი არაფერი რა რაღაცა. სათამაშო ვიპოვნე და. აჰა. მოდი აგერ შენც პარემ. შეისუნთქე. ეს ვინ არის? ეს არ გუდება? კი. პოლიცია მე მგონი მედამედევნა თუ? როგორი ამბავი, აბა მე მგონი დაიხოცა ხოლმე რა? არა, ნუ ზოგი გადარჩა, მაგრამ ამას ვერ ვესვრი. ამის მოგლა არ შეიძლება მე მგონი. მოდა მაშინ აი ეს ტიპები დავყაროთ აქ. ვინებიც გადარჩენ, ეს კიდე რაღაცებს აკეთებს, მოდი მას ავიდავანებოთ და ამას ეს ერთი ლიმონგა კიდე დავუგდოთ. ეგ არის всё. ეს მაგან წავიღოთ ახლა. ესეც უკვე მეორე მცდელობა. მუსიკები არ გვინდა. კაი მუსიკა ამარა. ვერ ჩავთავ ფიზიკურად არ გამოდის რა კოპირაითის თემებში და ნახოთ აბა ეს ასწავს. ეს მე მგონი უფრო სწრაფი არის. და დამერხა, ეხა ამოტრიალდება. აჰა, ხო გითხარით არა? აი რა, ბიჭო, იმენა მაგარი სწრაფი რო არის. ესე არის ზავდა. აჰა, ნუ მცდელობა ნომერი 2. ნახოთ აბა რა გამოგვია. კიდე ამოტრიალდება ეხა, მაგრამ მეორე ტრამპლინზე უნდა გადავიყვანო. ესი ჩვენი მეორე ტრამპლინი და აბა ვნახოთ აი ტრამპლინს თუ გიგადავსებით ახლა აქიდან. დავა, წავედით აბა. თან ამაჩქარებლები და რაღაცები აქ არა გვაქვს, მაგრამ მეტი სიჩქარე რაღა გინდა ბიჭო, კაი რა, კიდე გადავარდები ახლა მე რაღაცა. იმენა ვერ ჩავედი ბოლომდე ნახეთ. სელობა ნომერი 2 ამ შემთხვევაში ოღონდ უნდა გამოვიყენო. ამაჩქარებლები ბიჭო, არა არ უნდა მექნა. სალტოების კეთება დაიწყო, აუ. იმენა ვერ გავიგე ეს რა, აი საქამდე შეიძლება რო გადახდეს. ისევ აქ დავბრუნდი, რავი, შეიძლება აქიდან გამოვიდეს ახლა რაღაცა, არა? რაღაცა არ ამგონია რო გამოვიდეს, მაგრამ აი სულ ბოლოსში ახლა მომატებს ისრაფეს. 300-ზე ვარ ისედაც ასულები და რავი. კიდე სალტოების კეთებას უნდა იწყებს ახლა და რავი. მეტი არ მინდა. ტრამპლინზე თუ დავარდი ახლა და ამიძებდა ცოდირე მართლა მე უკვე. კი. ტრამპლინზე არ დავარდე ბიჭო. აი. დაუღეთ ახლა მეორეს. აი, აქ უნდა განვსულიყავი აშკარად რა. დავაი, ბაზარი არა. აჰა, მეტი რა გავაკეთო. იმას უნდა გავცეთ ახლა წესი დარიგით არა? აი მეორე სამყაროში თუ გადავარდი ახლა ეგ იქნება მაგარი, მაგრამ
Ara ama süper gavusti. Vera ha. Ara. Arga mı vida? Tuga mı vida? Çavu parking et. Sada orta va ara. Verga davsit. Kay ara uşat. Samun konte ham mesame makana. Ay ikhla ugu gweqoleba okros zentoron da unakhot ava rasvizavt. Zavedit. Çavedit ekhla btkhila dogond. Ძალიან დალეწები არ გვინდა, არა, ეს არტრიალებს, ბიჭო, აი ძალიან გაიარო არ ბრუნავს ეხლა, არა. მაგარი საკაიფო დადებინეს ბოლომდე რა. აი, იმედი არავი. ამას გავცდებით, ხო? რატომ მეგონა რომ უფრო დიდ მანძილს დავფარავდით ეხლა ამითი? არა. ვაფშე არა. ჯობია რომ მოდი ისევ ზემოთ გადავიდე და მეორე ტრამვიდან ვცადოთ. Aha. Nahut abaki de aragam ova. Ay yok imenin magrad mirbis. Ot hasi daje khutasi da debinak polon dedan met iraga agitos. Igive manzilze vardeba ese ez daje upro naklebi. Ara. Amit vapshi araferi aragam ovida. Ara da nu ashkara tsrafi igo ra. როგორ დადგა ნახეთ. აი, ეგ არაფერი, აბა გზაზე ნახოთ როგორი იქნება. აი, ნახოთ ახლა რა სიზავს აქ. არა, ნუ. მაგრა დააკრეფინა ახლა სისრაფემ არა. ტრამპლინზე ვერ შევა რა და. არ გამოსდის გარშე და რა გინდა ახლა რო ხარ. დადექი რა. აი, ესე. წავედით აბა ისევ. დაუამტრუეთ ეს შენი ოქროს მანქანა. რა ნაწილებიც კი დაიყარა ეხლა გზაში იმას. ახი გავენ გადაადნობენ და წავიდა ლომბარდში ეგრევე. აი, შო. ამისაც დაუვისურება უკვე აღარ მინდა. ოქროს ზენტორნომ ყველაზე რავი, ცუდი შედეგი დადო ჯერჯერობით. წავედით ბოლო მეოთხე მანქანაზე ეხლა. Da ay dreondeli videos bolo mankana. Ay şimdi de rogoria ise. Dida diseti araferi salam. Ay zavodit aba. Ama mankani tra gamoviva. Ushi darabit upro. Mağal zedgas ekha is mankana da. Savaraulot ik ar unda gavichedo ekha ra sul boloshi. Au kide brunaus bicho ar gamodis ra. Sonra dedim ona arga modis rasat skvira. Kidiam tramplinze arda varde rat zmurad. Aronu zan magalzi gadaxta. Ki zan magalzi gafinda. Ay davlodobi xsa davardeba da shemde gadavidet meore tramplini gavdesot. No savarodot kho. Am shenobasan vardeba. Ara gaidivat sadot vaits. Ha. აი აქ წავედით ახლა მეორეზე დევეშვით. აბა აქ რა გამოვა. ოსა აქიდან სარგა დავარდით ახლა და ძალიან გაიქნება. არა ვარდება რა, აი უნდა რომ იმენა გადავარდეს აქედან. აბა ახლა რა გამოგვივიდა. გავცდებით იმას თვითონ. გონიკი თუ ვერა ვერ გავწდი ბიჭო, აი მას ვერ გავწდი ვერაფრით. გადმოვიდეთ აბა ნახოთ სადგან მოვარდი. არა რა, ვერ გავწდი. აი ამ ბოლო ორმა მანქანამ ძალიან ცუდი შედეგები დადო. ის პირველი იყო ყველაზე ისე ჯანზე, რომელიც გადავარდა ყველაზე შორს, შემდეგ იყო ეს მანქანას, რომელიც აი სადაც აქ უნდა იყოს არა? აქ დავაგდე სადაცა და ანუ კაი არ აქვს შეშლობა და აი ზენტორნო იყო რა ყველაზე ცუდი ვარიანტი ეხა. არა ნუ უფრო მდიდრული მანქანები არის და რაღაც რა ხო ხდებით იმდენად არ გამოდგებოდა რბოლაში აი პირველი და მეორე მანქანის გარდა რა. აი ეგ თემა არის ეხა. ნახო ნუ პრინციპში აქედან დაგემშვიდობებით მეგობრებო უკვე. იმედი მაქვს რომ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. Atovit komentarebi da
ეს ეკუთვნით მომდენო დღეს ახალი ვიდეოთი. ნახვამდის.